გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ მოგესალმებათ გია. პატარა შესვენების მერე გადავდივართ პროზორეთ ვიმატებთ ჩვენ არხზე ახალ თემას. საერთო ჯამში იმ ჩვენ ძირეულ მთავარ თემასთან, რაც არის ფულის გამომუშავება ინტერნეტით, არის პირდაპირ კავშირში, უბრალოდ ფულის მაგივრად კრიპტოვალუტის გამომუშავება, რომელიც ფაქტურად მაინც ერთ და იგივეა, კრიპტოვალუტის გამომუშავება უფასოდ ანუ ვაჭრობაზე არ მიდის ლაპარაკი ბირჟებზე, ამასაც განვიხილავთ ცალკე, აქ მიდის ლაპარაკი ეგრეთ წოდებულ კრიპტოკრანებზე, რომლითაც ცოტ-ცოტა კრიპტოვალუტას ვაგროვებთ და როგორ უნდა გავაკეთოთ ეს და რა უნდა გავაკეთოთ, ეხლა ზოგადად მე კრიპტოვალუტის კრანებზე რამდენიმე სიტყვით ვიტყვი და შემდეგ ვიდეოებში არის ცალ-ცალკე კრანები განხილული. დაახლოებით ეს კრიპტოვალუტის კრანი არის იგივე რამე, რაც არის ბუქსი. ბუქსი ეგრეთ წოდებული ჩვენ განხილული გვაქვს აი ეს საიტები, სადაც სხვადასხვა დავალებების შესრულებით შეიძლება თანხის გამომუშავება. ეს ვიდეო არის ჩვენთან, მაგრამ აქ ამის გარდა ასევე არის ესეც გაკეთებული გვაქვს, აი ამას ქვია ბუქსი, მეგობრებო, რომლებსაც ვაწვევით, აი ესე და რაღაცა სტილის ტაიმერი ირთვება. ველოდებით როცა მორჩება და რაღაც კაპიკებს გვაძლევს. დაახლოებით იგივე სტილი არის კრიპტოვალუტის კრანები, მაგრამ ორივეს თავის პლუს მინუსები აქვს, თუმცა ამ ბოლო დროს რო კარგად ჩავხედე და შევადარე კრიპტოვალუტის კრანები მე თითქმის თავიდანვე ვიცი, აი ეს ბუქსები უფრო ბოლო 1 წელია რაც ასე ვთქვათ გავეცანი, ეხლა რო ხვდები კრიპტოვალუტის კრანები მაინც მაღლა დგას, ეხლა ავხსნი რატო? რა თქმა უნდა, ერთით და მეორეც, რომლებიც რეალურები არიან, ჩემ არხზე ყველაფერი რაც დევს არის ყველაფერი დატესტილი. ანუ ესე ვირჩევთ და რაღაც კაპიკების, რუბლის კაპიკებს გვაძლევს. ანუ ეს არის ბუქსი. რითი განსხვავდება კრიპტოვალუტის კრანები, სადაც დაახლოებით იგივე რაღაცაა, რეკლამის დახვაზე გვაძლევენ ჩვენ თანხას, სხვადასხვა სტილით მოდის ეს რეკლამა ჩვენამდე და იმ სხვადასხვა სტილის სატოშებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კრიპტოვალუტების, მცირე კრიპტოვალუტას გვაძლევს ეს კრანები. აქ არის ყველგან მცირე აზარტი ჩადებული, რაც აბსოლუტურად არ არის აქ. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ეს 0.03 რუბლს გვაძლევს და აქ არაფერი არ შეიცვლება. ჩვენ ეს ვიცით და ეს უნდა ვაკეთოთ და რობოტივით ვართ, ასე ვთქვათ რა. არც აქ არის ეხა ძალიან დიდი ასე ვთქვათ, კრეატივი გახსნილი მეგობრებო, რა თქმა უნდა, მაგრამ შედარებითია ყველაფერი ხო ცხოვრებაში. გვაძლევს აი ამ კრანის განხილვები ჩვენ გვაქვს. აი აქ წერია ნუ ცოტათი ზღაპარი, მაგრამ მაინც გვაძლევს 250.000 სატოშამდე, რომელიც არის არარეალური, ძალიან დიდი თანხაა ეს კრანებისთვის, მაგრამ ამით გაბავს. აქ მაინც ჩვენ არ ვიღებთ, აქ არის, მოდი ამდენ ლაპარაკს თან დავაჭიროთ, გავაკეთოთ. აქ არის მეგობრებო 1, 2, 5, 10, 20, მაგრამ განსხვავებით იმისგან, რაც წეღან იმ ბუქსებში ვნახეთ ჩვენ, ხო? აი დააკვირდით. აი, მოვიდა 9. ჩვენ არ ვიცით. ანუ მცირე აზარტია აქ. ხან 1 მოდის, ხან 2, ხან 10, ზოგჯერ 50, 100. ის რაღაც 250.000 და ეგეთები მე მაინც ხაპარი მგონია. მე ყველაფერს რასაც ვიტყვი ჩემ არხზე არ იქნება მთავარი, რომ დავარეკლამო და სასწრაფოდ მივიწებო რეფერალები და მე იმ რეფერალებს რო ვეტყვი 250.000 გააკეთებს მეთქი და თვალით ვერ ნახავენ მაგ სატოშებს, ხო? არ არის ეს მართალი, მე ესე ვფიქრობ და ყველა ვიდეო თანხის გაკეთებასთან დაკავშირებით მე აი ამ პრინციპით მაქვს გაკეთებული. მოკლედ გავაგრძელოთ, ესე იგი ერთი მთავარი განსხვავება რაც ვნახეთ, ეს არის რომ კრიპტოკრანებში არის აზარტი სხვადასხვა ტაიმერებში, ანუ იმ ცნობილ თქვათ free bitcoin-ში, აი აჰა გავხსენით და ვხედავთ ხო, მე საკმაოდ მცირე გვაქვს, მაგრამ ამის ვიდეო ნახეთ და იქ მიხვდებით რატოა ეს ესე. ანუ 179, 1600-1700-მდე, 17000-მდე. ანუ რა თქმა უნდა ეს ძალიან იშვიათად მოდის, მაგრამ შენ მაინც ელოდები. ეს მაინც გაქვს, რახან ელოდები, ადამიანის ფსიქიკა ეგრეა მოწყობილი, რომ აზარტში ხარ და ცოტათი უფრო მუღამში ვარდები. და კრიპტოკრანებით, რომ ჩვენ რაღაცა შევაგროვოთ, მეგობრებო, იგივე როგორც ამ ბუქსებით.
მაგრამ აქ უფრო ძნელია, იმიტომ რომ ძალიან მონოტონურია ეს ყველაფერი და ჯერ ერთიც ვიცოდეთ ეს გათავდება და მეორე დღემდე მეტი არ არის და ესეთები ასებით არ არის ესეთი საიტბუქსები, არ არის 100, 500 და ეგეთი, რომლებიც მუშაობს და აი კრიპტოკრანები ნამდვილად არის სადღაც 1000 ნამდვილად რომელიც კარგად მუშაობს. აი ეს განსხვავებაა მეგობრებო. თუ ჩვენ ბევრ დროს გამოვყოფთ, უფრო ადვილად გასაძლები ამ აზარტიდან გამომდინარე ნომერი 1, ნომერი 2, რომ არის უფრო ბევრი და უბრალოდ ვერ ეყოფა ჩვენი ჩემი დრო რომ ეს გააკეთო, ანუ ყოველთვის გაქვს ალტერნატივა არჩიო უფრო უკეთესი, უფრო კარგი მაგიქმედების კოეფიციენტით. მე სახსნილი მაქვს ვიდეოებში, რომლებსაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ ცალკე კრანებზე, რას გულისხმობ ამ მაგიქმედების კოეფიციენტში. მე ამის მიხედვით ავიღე 70 კრიპტოკრანი, მეგობრებო, 65 უფრო ზუსტად რო იყო, მე მგონი რაღაც ეგრე იყო, დაახლოებით და გავფილტრე ეს ჩემთვისაც და თქვენთვისაც მეგობრებო. აი ვინც ჩემი რეფერალები გახდებით, მიხვდებით რომ მე რასაც ვამბობ, ზუსტად ის დაგხვდებათ, როცა გააკეთებთ ამას. ზუსტად ის რეალობა, რასაც ვამბობ, დღიურ გამომუშავებაში, თვიურ გამომუშავებაში, მე დავამატებ ერთ ვიდეოს, სადაც ყველას ერთად გავაკეთებ და აუცილებლად კრიპტოკრანები უნდა გაკეთდეს ერთად. ბევრი ერთად რომ საბოლოო ჯამში აზრი კონდეს, რომ მივიდეთ ფულამდე, რაღაც ფულამდე, რომელია ეს ფული, ალბათ ახლა ვინცაც აინტერესებს პირველ რიგში ეს აინტერესებს ხო, ამდენი ზედმეტი ლაპარაკის მაგალითად კონკრეტული თანხები. თუ ჩვენ დავხარჯავთ, გავაკეთებთ დაახლოებით 10 კრანს, ზუსტად იმ კრანებს, თქვათ, რომელსაც მე ამ ვიდეოებში დევს შემდეგ ვიდეოებში. დაახლოებით 10 კრანს, ყოველ დღე საშუალოდ 5-6 საათი. არა ნაკლებში არ გამოვა. და ეს 5-6 საათი ერთი დრო არ უნდა იყოს, იმიტომ რომ სპეციფიკური კრანებია და დღეს სუტკაში რამდენჯერმე ჭირდება მისვლა. რომელი ეგრე მუშაობს, რომელი არა, ყველაფერი ეს ცალკე ვიდეოში მიწერია და ძალიან თვალნათლივ მიხვდებით რა როგორ უნდა გააკეთოთ. ის რაც უნდა იწვალო ადამიანმა, უნდა შეგხვდეს ისეთი კრანი, მეგობრებო, რომელსაც იწვალებ და მე მიხვდები რომ ხო უნდა წაიღო ფულად არა შენ საფულეში, საფულეებზეც არის ვიდეოები და არ გაძლევს. და ვერასად ვერაფერს ვერ გაარკვევ, ვერსად ვერავის ვერ უჩივლებ, ვერაფერს ვერ გააკეთებ. მიხვდით ხო, ანუ რაღაც აფერისტულ კრანს შევხვდებით და ის არის. მე ეს უკვე გაფილტრული მაქვს, მე უკვე გადარიცხული მაქვს. არის კრანები ისტორიით და მე ნაჩიჩქნი და ნაპოვნი მაქვს. აი ამის მიხედვით იდება ყველა კრანი, კრიპტოკრანი, რომელიც ჩემ არხზე იდება, იქნება გატესტილი და იმ დროის განმავლობაში მუშაობს, შეიძლება ერთვის მერე აურიოს მაგანაც, არის კრანები, რომლებიც წლები მუშაობს. მოკლედ მიუბრუნდეთ ფულს და საათებს, ანუ 5-6 საათი თუ ვიმუშავებთ, ოღონდ ეს 5-6 საათი მინიმუმ 2-ად მაინც უნდა იყოს გაყოფილი, ანუ ვთქვათ 3 საათი დილის საათებში, 3 საათი ღამის საათებში, რომ 12 საათი, 10 საათი მათ შორის გავიდეს, რომ მაგ დროს ისევ თავიდან მოდის იქ ის სატოშები, რომელიც ასაღები გვაქვს და ერთი დრო რო დავჯდებით 6 საათი, ეს უფრო დაბალი მარგიქმედების კოეფიციენტია. ნუ ძალიან თქვათ ბევრი დრო ვისაც უნდა დახარჯოს 5 საათი, 4 საათი დილის საათებში და 4-5 საათი საღამოს საათებში. მივახცევთ პირველი მეორე თვიდან უკვე დაახლოებით 50-დან 70 დოლარამდე. შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ ეს არის რეალობა, მეგობრებო, ეს არის ნაღდი, ეს არის გატესტილი და ესე ხდება. მესამე-მეოთხე თვიდან რატო ვაბობ? იმიტომ რომ იქ სხვა რეიტინგები, ლეველები ემატება და ეს თქვენი თანხები ცოტა, ძალიან უცბად არა, მაგრამ ცოტა კიდე იზრდება. მერე უკვე მივახცევთ ნელ-ნელა 100 დოლარამდე, მაგრამ 6-7 საათი ამას უნდა მუშაობ. აი ესე მეგობრებო, შეიძლება ჩვენ ნელ-ნელა მივახციოთ რამდენიმე თვის განმავლობაში და თუ ჩვენ ამას დავუმატებთ კიდე რეფერალებს, რომლებსაც ანუ ის რეფერალებიც სასოფლად ტყულა არ უნდა იყვნენ, ხო, იმიტომ რომ დაახლოებით სხვადასხვანაირი პროცენტები აქვს კრანებს, ყველაზე ასე ვთქვათ ჟმოტურად რო ვთქვათ 10%-დან 40-50%-მდე, უმთავრესად არის საშუალოდ 20%.
ანუ ის იმის 20% თქვენ მოგდით და ასევე როგორც მე როცა ეხა ვაკეთებ ჩემი 20% საშუალოდ ვისი რეფერენტს ვარ იმას მისდის ეს ძალიან ბუნებრივი პროცესია ყველა ესეთი კრანი ყველა ესეთი ბუქსი აწყობილია ამ მარკეტინგზე რომელიც ძალიან ბევრგან უკვე გამოიყენება Amazon-ები და ასე შემდეგ ხალხი მუშაობს საერთოდ კრიპტოვალუტის და კრანების გარეშე სამსახურებში მუშაობს იგივე სისტემით ძალიან ბევრგან. მოკლედ ესე იგი გავაკეთოთ ასევე მცირე რეზუმე. ესე იგი მეგობრებო, კრანების მეშვეობით, რომელიც აქ ნელ-ნელა უკვე ჩვენ დადებული გვექნება და კიდევ მივამატებ, მაინც დაახლოებით უნდა 15-20 კრანი გქონდეს, იმიტომ რომ არის კრანები, რომელსაც თქვენ ნახავთ, რომელიც ის უკვე არ არის დაგროვებითი, სუტკაში რამდენჯერმე მისვლით არ არის, ის ერთხელ უნდა მიხვიდე, დაახლოებით 9 საათი 40 წუთი უნდა ჩაუჯდე, უნდა აიღო 300-400-500 სატოში და იქ მეტი ვეღარ აიღებ. და ანუ ესეთი კრანები, აი თქვათ მე ფულთან და რაოდენობასთან დაკავშირებით ვამბობ, ესე იგი მაინც უნდა მივიდეთ დაახლოებით 15-20 კრანი მაინც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ზოგიერთი რო გავაკეთებთ, ის უკვე ჩამოგცილდება. ანუ მე რა ვგულისხმობ, იცით? იმ 5-6 საათში საშუალოდ დღეში რომელსაც ვიმუშავებთ, ხო, ეს რომელი 5-6 საათია, იცი, როცა ჩვენ ამას ვაკეთებთ სულ. და არა, როცა თქვათ ერთი წალი აი ესე გვაქვს გახსნილი, თქვათ ვაკეთებთ რაღაცას და აქ რაღაც არ მიდის. ეგრე მაშინ გამოვა რომ მე რა ციფრებსაც ვასახელებ, ეგ იქნება ტყუილი. მიმიხვდით ხო? ანუ რა აქ ორი მაინც პარალელურად უნდა კეთდებოდეს. თქვათ ეხა ორივეგან კაპჩას ვერ შეავსებთ, მაგრამ აი ზუსტად იმ ვიდეოებს რო უყურებთ, რომელ ვიდეოებზეც მე მაქვს ლაპარაკი, ხო? აი 5. ხო, ანუ იქ მიხვდებით, რომ არის პასიურ ფანჯრებიანი, მაგალითად ADBT, ახსენეთ ეგრეთ წოდებული კლასიკური კრიპტოკრანი და ასევე რამდენიმე სხვადასხვა, ხო? იქაც უნდა ვაკეთოთ, იქაც მე უკვე ამას უთავდება, ვთქვათ, ის ტაიმერი, როცა ჩვენ გვაქვს უფლება, არის ბევრი ისეთი, რომელიც საათში ერთხელ არის, ანუ რო გულისხმობ იმ 15 კრანს, იქ რამდენიმე ისეთი კრანია, რომელთაგანაც მხოლოდ საათში ერთხელ მივდივართ. ანუ ის დანარჩენი, რომელიც თითქმის აი ეს CoinHunter და ეს სატოში ხეროები, რომელიც დაახლოებით 4 წუთში, აქ სულ ჩვენ უნდა ვიტრიალოთ. და გარდა ამისა, აი აქ განამარტო ეს უნდა გავაკეთოთ, იქ მე ცალკე ვიდეოში ნახეთ მე თქვენ თვითონ, აქ უნდა გავაკეთოთ აი ეს short link-ები ეგრეთ წოდებული, რომელიც ყველაზე ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სუყე ნაწილია, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად იძლევიან, ცოტათი ბრაუზერი ყვირის, ცოტათი ანტივირუსი ჩხუბობს, მაგრამ ნუ ესეა, იმიტომაც არის ეს რეალობა მეგობრებო, რომ აი რო ყვირის და ჭყავის ეს იმას ნიშნავს რომ იმდენი საიტი ერთად იხსნება და ყველა იმ იმდენი საიტის გახსნაში აქვს ამ საიტს ფული აღებული რომლის დაახლოებით ნახევარს გვაძლევს ჩვენ რო არ იხსნება და ისე არის აი ზუსტად რო თქვი რომ 60-65 კრიპტოკრანიდან დაახლოებით 15 ავარჩიე მეთქი ხო ნუ რამდენიმე ისედაც ვიცოდი ეს წლების წინ მქონდა აი ეს ახლები, აი ესენი მაგალითად, რომელიც გავტესტე ყველანაირად და დანარჩენები, იმიტომ ვერ მოხვდნენ, რომ ან უზარმაზარი კომისია აქვს გამოტანაზე, ეს არის საშინელება. აგროვებ, თან მინიმალური გასატანი აქვს 25-40 დაახლოებით რამდენიმე ეგეთი კრანი შემხვდა. უნდა დააგროვო თვენახევარში და თვენახევრის მერე იქ ოფციებში სულ პატარათი აქვს მიწერილი. მე ასევე სხვა რუსულ, უკრაინულ YouTube-ის იმეებზე ვიპოვე ამისი ცუდი კომენტარი, ასე ვთქვათ. აი ეგრე უნდა გაიფილტროს კომენტარებით და შენ თვითონ რასაც გატესტავ, ეგ არის გატესტვა. ნაწილობრივ შენ თვითონ, ნაწილობრივ კომენტარებში, მაგრამ შენ თვითონაც უნდა დაატრიალო, მე არ მესმის ისეთი ხალხის, რომელიც არ ეკლამებს და განსაკუთრებით რუსულენოვან და ინგლისურენოვან ინტერნეტშიც არის, როდესაც იცით რა არის, აი აქ ხო წერია რა მეგობრებო არა 250.000 სატოში თქვი უკვე ამ თემაზე, ხო? მაგრამ პირდაპირ რეკლამას გიკეთებს, აი შემოდი და 250.000 სატოშს გააკეთებ. აი დარეგისტრირდი ჩემს ქვემოთ, აი მე რა მაგარი კრანი ვიპოვე, ეს ხო არ არის სიმართლე არა? რა ერთიც 250.000-მდეა და 200.000-იც იქამდეა. რეალობა არის, რასაც მე გეუბნებით. 1-დან 100-მდე.
შიგადაშიგ რაღაცას ამოაგდებს. ალბათ როდისღაც შეიძლება 5000, 10000, როდისღაც წელწადში ერთხელ ეგეთი რაღაც გესროლოს. ისიც თქვა საკითხავია. მაგრამ აი ეს ამ კრანს ის უპირატესობა აქვს, რომ 7 წუთში, 6 წუთში ერთი იცვლება ეს დროები, ანუ ბევრ ხანს რომ მუშაობ პატარავდება, შეგიძლია კიდე შეხვიდე, რაღაც დაახლოებით 30-40 აიღო, მერე შეგიძლია კიდე შეხვიდე. ანუ მათემატიკა როგორია, მეგობრებო, მათემატიკა ესეთია, რომ 20 კრანამდე უნდა ავიდეთ, რომ დაახლოებით 60-70 დოლარი სტაბილურად გვეჭიროს, 20 კრანი და საშუალო ამ კრანის მაჩვენებელი ეხა საშუალო ბევრი რაღაცით განისაზღვრება, იმიტომ რომ ბიტკოინის ფასი ძალიან აქეთ-იქით დარბის, მაგრამ დღევანდელი სიტუაცია საკმაოდ მაღლა დგას ბიტკოინი, 12000-ია, რომ ესე იგი დაახლოებით ჩვენ რომ ვილაპარაკოთ 12000 სატოშზე დღეში. 12000 სატოშზე ვლაპარაკობ დღეში. 12000 სატოში დღეში ეს დაახლოებით არის 50 დოლარი თვეში, მეგობრებო რა. 12000 დოლარი კიდე მათემატიკა გამოვიყენოთ, ჩემი საყვარელი მათემატიკა, უნდა გავყოთ ვთქვათ 20 კრანზე და გამოგვივა 600 საშუალოდ თითოსგან. მაგრამ ამ 12-ში ასევე მოხვედრილია ცნობილი free bitcoin, რომელიც 100 ხან იძლევა ხან არა. ანუ რაში აიცით მეგობრებო საქმე, რომ აი ესეთი მუშა, რომლებსაც აქვს ეს short link-ები, რაღაცეები წარმოიდგინეთ, აბა რამდენი აქვს 800 სატოშისა. აი აქ ამას უნდა შევაჯდეთ ბოდიში ამ გამოთქმისთვის და აქედან ეს უნდა ამოვწულოთ. ისე ვერ მივახწევთ იმ მნიშვნელობას. ისე თუ მარტო ესენი ვატრიალეთ 15 იმაში და აი ესენი ბოლომდე არ ამოვკაჭეთ, რის საშუალებასაც ეს გვაძლევს და ერთი დაწყაპებით ეს არ გამოდის, ცალკე ვიდეოში იხილეთ CoinHunter-ის ვიდეო და იქ პირდაპირ ვაკეთებ მე და მიხვდებით რაზეა ლაპარაკი. ეს თუ არ გავაკეთეთ, მაშინ ვიტრიალებთ თვეში რაღაც 25-20 დოლარზე. აი რეალობა რაც არის კრიპტოკრანები. თუ ვაკეთებთ და 5-6 საათს დაუთმობთ, ეს 5-6 საათი ისე უნდა დაუთმოთ, რომ ნაყოფიერად დაუთმოთ და ჩემი ასახული სტილიც გამოიყენეთ, რომ ეს აუცილებლად ჯერთ უნდა შუაზე გაიყოს ეს დრო და აი როგორ რა უნდა გავაკეთოთ, ის უკვე ცალ-ცალკე ვიდეოებში იხილეთ. ამით მეგობრებო, ეს რეზუმეც დავამთავრეთ, ეს კონკრეტულად კრიპტოკრანებზე, რისი თქმაც მინდოდა ზოგადად და შემდეგ ვიდეოებში იხილეთ უკვე კონკრეტულად ყველა კრანი და ბოლოში ამ 15-მდე კრანს რო ავალ ჩემ არხზე, მერე უკვე გავაკეთოთ ყველა ერთად და აი გაჩვენებთ როგორი სტილით შეიძლება და ტაიმერს ჩავთავთ და ნახავთ რამდენი გაკეთდება საათში და მერე ეს შეგვიძლია გადავამრავლოთ დღიურზე და თვიურზე. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო.